ადვოკატმა ზურა ჯორბენაძემ დღეს აღიარა, რომ 2010 წლიდან აგენტად მუშაობდა და პოლიტიკოსებისა და საჯარო მოხელეების შესახებ სპეციალურ ოპერატიულ დეპარტამენტს ინფორმაციას აწვდიდა. ზაზა ჯორბენაძე ჩვენების დროს განხორციელებული ზეწოლის ფაქტებზეც საუბრობს და კონკრეტული ადამიანების გვარებს ასახელებს, რომლებიც კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტსა და პროკურატურაში მუშაობენ. ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე ზაზა ხატიაშვილი ამბობს, რომ სასამართლო სისტემაში უკანონო გადაწყვეტილებების ავტორები ჯორბენაძის ძმის სააპელაციო სასამართლოს სამართლის ზომარ ჯორბენაძის თანამშრომლები არიან. ხატიაშვილი სასამართლო სისტემაში არსებული დარღვევების შესწავლას პროკურატურის განითხოვს. სასწრაფო თუნდა გამოიყოს ჯგუფი, ზურა ჯორბენაძე დაიკითხოს, უნდა მან დაასახელოს, იგი მძათაერო დაასახელებს ყველა იმ ადამიანის გვარს, ვინც მასზე ახდენ და ზეწოლას და უნდა ჩატარდეს ამ საქმეზე ეფექტური გამოძიება. მოხდა ისე, რომ ზეწოლის ფსიქოლოგიური ზემოქმედების, ფიზიკური ზემოქმედების გამო მე მაიძულეს მეთანამშრომლა ამ ორგანოებთან. დროთა განმავლობაში ძალიან ბევრი ისეთი ზემოქმედების, ისეთი მონაწილეობის მიღება მომიხდა ამაში, რომელიც ეხლა ფართო საზოგადოებისთვის არ შეიძლება იყოს ცნობილი, იმიტომ რომ შესაძლებელია ეს გახდეს შემდეგ ჩემს მიმართ ფიზიკური განადგურების საბაბი. ჯანდაცვის სამინისტროს ყოფილი თანამშრომლები მათი გათავისუფლების საქმეზე სპეციალური კომისიის შექმნას და საქმის გამოძიებას ითხოვენ. საუბარია ერთ-ერთი დეპარტამენტის 15 თანამშრომელზე, რომლებიც 2005 წელს სამსახურიდან დაითხოვეს. ისინი ამბობენ, რომ მინისტრმა განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების გამო გაათავისუფლა. დღევანდელ პრესკონფერენციას ადვოკატთა ასოციაციის წევრებიც დაესწრნენ. ასოციაციის წარმომადგენლები საპარლამენტო უმცირესობის წევრის ირმა ნადირაშვილის გუშინდელ განცხადებასაც გამოეხმაურნენ და საპასუხოდ განაცხადეს, რომ პოლიტიკური ნიშნით თანამშრომლებს სწორედ წინა ხელისუფლების პერიოდში ათავისუფლებდნენ. დღევანდელი საქმე ერთგვარად პასუხია ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის ირმა ნადირაშვილის გუშინდელ განცხადებასთან დაკავშირებით, როდესაც ის შრომითი ურთიერთობების შეწყვეტასთან დაკავშირებით კონკრეტულ ფაქტებს გადმოსცემდა პარლამენტის ტრიბუნიდან. ეს ის ადამიანებია, რომლებიც სწორედ ნაციონალური მოძრაობის მართველობის დროს ჯანდაცვის მინისტრის ლადო ჭიპაშვილის ბრძანებით იქნა გათავისუფლებული. გათავისუფლების სამართლებრივი საფუძვლი ბრძანების მიხედვით, რომელიც რომის წიგნებში იქნა გადატანილი, იყო ზოგადნეობრივი ნორმების დარღვევა და დისციპლინური გადაცდომა. ანუ თუ საკუთარი აზრის გამოხატვა იმასთან დაკავშირებით, რომ ქვეყანას, რომელსაც ყველაზე მწვავე თუ დგას დასაქმების პრობლემა, იმ ერთადერთ უწყებას აუქმებ, რომელიც ამ საკითხზე მუშაობს, ეს შეიძლება განხილული იქნას ზოგადნეობრივი ნორმების გადაცდომა, თქვენთვის მომინდია შეფასება ამასთან დაკავშირებით. ჩვენ იცით რა, სიმართლის თქმის გამო დავისაჯეთ ხალხმა, იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით სპეციალისტები, გული შეგვთვიოდა იმისათვის ქვეყანაზე, მაშინ ესეთი დიდი უმუშევრობა, ესეთი ემიგრაცია, სიღარიბის ზღვარს მიღმა და ადამიანები და ამ დროს როგორ შეიძლება და ესეთი შრომისა და დასაქმების დეპარტამენტის გაუქმება.